მოგესალმებით, მეგობრებო, ვაგრძელებთ გეიმ დეველოპმენტის ვიდეოების დადებას და დღეს უკვე ჩვენი პროექტი ეს 2D შუთერი რაღაც დაემსგავსება, იმიტომ რომ რამდენიმე საკვანძო მექანიკას დავამატებთ. სანამ უშუალოდ გადავალთ ვიდეოზე, თხოვნა იქნება რომ გამოიწეროთ არხი და ლაიქოთ ეს ვიდეო და გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რო არ გამოგჩეთ ახალი ვიდეოები. მოკლედ, დღევანდელი ვიდეო მოიცავს ცოტათი advanced level-ის ტექნიკებს, თუმცა სადარდო არაფერია, მე ყველაფერს ამ მარტივად აგიხსნით, მაგრამ გირჩევთ რომ ყურადღებით უყუროთ ამ ვიდეოს, იმიტომ რომ ძალიან ინფორმაციული იქნება და სამომავლოდ გამოგადგებათ მსგავსი ტექნიკები. მოკლედ, ვინც მომყვებოდით აქამდე და ჩემთან ერთად აკეთებდით ამ პროექტს, ამ თამაშს, ასეთ ფაზაში ვართ, ჩვენი ჩიტი დაფრინავს და ესენი მოფრინავენ, ხო, მოდიან ჩვენსკენ, ეს ჩვენი მტერი და ჩვენი წინაღობა, თუმცა ამით თავდება, მეტი არაფერი ხდება. ეხლა რა უნდა მოხდეს? ეს ჯერ დღეს ვიმუშაოთ ამ წინაღობაზე და თითქმის იგივე პრინციპით გავაკეთებთ მე ამ ჩვენ ჩიტს, თუმცა რაღაცები უნდა დავუმატოთ ამას. ამიტომ დღეს მოდი ვკონცენტრირდეთ ამ ჩვენ წინაღობაზე. მოკლედ, ეს წინაღობები მინდა რომ ესეთივე ბევრი მოდიოდეს ჩემს სცენაში. შეიძლება ვიფიქროთ, რომ უბრალოდ ამას დავაკოპირებთ, აქ დავსვავთ და ნელ-ნელა წამოვლენ და ეს ნელ-ნელა გაივსება, ხო? თუმცა თუ კი გვაქვს დავუშვათ ერთი 3 წინაღობა ესეთი, მაშინ ოკეი, ყველაფერი კარგად იმუშავებს, მაგრამ მე მინდა რომ რაღაც endless სტილში იყოს და შეიძლება scoring-ი მერე დროზე მივაბათ რა. ამიტომ ბევრი წინაღობა შეიძლება დამჭირდეს ამ ჩემ თამაშში, ხო? და ეხა ათასობით ესე წინაღობას ჯერ ერთი ამათი დაკოპირება ძალიან ცუდია, მაგრამ ყველაზე ცუდი იქნება პერფორმანსისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დუპლიკატი გვექნება აქ სცენაში, თამაში აქტიური. ანუ ეს მეთოდი არ გამოგვადგებას, შეგვიძლია ეს დუპლიკატი წავშალოთ. ამიტომ გამოვიყენებთ უფრო კარგ ტექნიკებს და კოდით დავწერთ ყველაფერს. ეხლა მოდი ვისაუბროთ რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ უკეთ გაიგოთ უშუალოდ კოდის წერაზე, როცა გადავალთ. მოკლედ, ჩვენ გვექნება რაიმე წერტილი, აი სცენის იქით, ანუ კამერა რასაც არ დაინახავს, დაუშვათ აი აქ, კამერა მთავდება აი ამ ჩარჩოს ბოლოს. აქ გვექნება რაღაც წერტილი და ეს იქნება ჩვენი respawn point-ი და აქედან ავტომატურად გაჩნდებიან, დაგენერირდებიან ეს ჩვენი წინაღობები, ხო? ჩვენი დაბრკოლებები. ეხლა ეს ყველაფერი კაი, მაგრამ პრობლემა ის იქნება, რომ ასეთ შემთხვევაში მანძილი ამ წინაღობებს შორის ზუსტად ერთი და იგივე იქნება რა, ესე წამოვლენ. რაც მოსაწყენი იქნება ჩვენი თამაშისთვის და challenge-ი ნაკლებად შეიცნობა. ნუ კი იქნება მაინც, იმიტომ რომ ეს ჩიტიც თავის საქმეს იზავს, მაგრამ მაინც არ მინდა მოსაწყენი გამოვიდეს ჩვენი პროექტი და მინდა რომ რაც შეიძლება მეტი გასწავლოთ თან. ამიტომაც მე მინდა რომ დავუშვათ მანძილი ამ წინაღობებს შორის იყოს სხვადასხვა, ხო? აი ესე არეულად რო წამოვიდნენ. ეხლა როგორ შეიძლება ეს გავაკეთოთ, ეს პრინციპი? მოკლედ, ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ რაღაც range-ი ციფრების, რომელიც დროზე იქნება მიბმული. მაგალითად, 1 წამი და 2 წამის range-ი რო გავაკეთოთ. რაც იმას ნიშნავს, რომ აი პირველი წინაღობა შეიქმნა აქ, წამოვიდა, 1 წამის შემდეგ დავუშვათ მეორე წამოვიდა, 1.3 წამის მერე მესამე, 2 წამის მერე მეოთხე, 1.5-ის მერე, მოკლედ არეულად წამოვა, რაც გამოიწვევს იმას, რომ დისტანცია ამ წინაღობებს შორის იქნება სხვადასხვა. ისაა ეს ზუსტად რაც ჩვენ გვინდა ამ თამაშისთვის. იმედია გაიგეთ ეს და კოდს რო დავწერთ, ალბათ უკეთ გაიგებთ. ეხლა ამ ყველაფრისთვის რა დაგჭირდება? პირველ რიგში ეს დუპლიკატები არ გვინდა. ამ ყველაფრისთვის პირველ რიგში, როგორც გითხარით, გჭირდება რაღაც წერტილი, ხო, საიდანაც შეიქმნება ეს ჩვენი წინაღობები. ამისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ ცარიელი ობიექტები, empty game object-ები. მოვდივართ აქ იერარქიაში, მარჯვენა მაუსს ვაკლიკებთ, create empty დავინახავთ აქ და ესაა უბრალოდ ცარიელი ობიექტი, რომელიც არსებობს სივრცეში. აქვს პოზიცია, როტაცია და სკეილინგი, ხო? ეს მოდი დავუშვათ დაბლა, დაახლოებით აქ დავაყენოთ. ამას მერე გავასწორებთ თუ რამეა, მაგრამ თავარისა რომ ეს იქნება ჩვენი respawn წერტილი. და მოდი სახელიც გადავუკეთოთ აქ და დავარქვათ respawn point. ოკეი.
ასევე დაგვჭირდება ამ ჩვენი წინაღობისგან prefab-ის შექმნა. ეხლა prefab-ი რა არის? Prefab-ი არის დუპლიკატი game object-ის, ობიექტის, რომელსაც ყველა ეს მონაცემი აქვს, მაგრამ განსხვავება ისაა, რომ მისი გამოყენება მრავალჯერ შეგვიძლია კოდის საშუალებით. და იმისთვის, რომ ეს prefab-ი შევქმნათ, ძალიან მარტივია, აი აქ obstacles მოვკიდებთ ხელს და აი აქ ჩავაგდებთ პირდაპირ asset folder-ში. და აი შეიქმნა obstacle-ი და ეს obstacle-იც გალურჯდა და აიკონით შეიცვალა, როგორც ხედავთ. ეს იმას ნიშნავს, რომ prefab-ი გვაქვს. ეს obstacle-ი შეგვიძლია წავშალოთ ეხა ამ სცენიდან, delete გავუკეთოთ პირდაპირ, იმიტომ რომ ეს prefab-ი გვაქვს და მხოლოდ ეს გვჭირდება. კაი, მოდი ეხა შევქმნათ ახალი C# სკრიპტი, რა თქმა უნდა. და გაგახსენებთ, თუ არ გახსოვთ, assets folder-ში მოდიხართ, create C# script. და მე სახელი დავარქვი respawn-ი, თქვენ შეგიძლიათ, რა თქმა უნდა. respawn-ი დაარქვათ, პრობლემა არ არის. სცენა შევინახოთ, არ დაგავიწყდეთ ხოლმე ამ სცენების შენახვა და გავხსნათ ეს ჩვენი სკრიპტი და დავიწყოთ მუშაობა. ეხლა პირველ რიგში დაგვჭირდება რამდენიმე ცვლადი, ანუ variables. ამიტომ მოდი დავწეროთ აქ public game object და პირველი ცვლადი იქნება ჩვენი prefab-ისთვის და პირდაპირ დავარქვათ obstacle. მეორე დაგვჭირდება ჩვენი respawn point-ისთვის ცვლადი და ამისთვის გამოვიყენებთ transform tips, იმიტომ რომ მისი პოზიცია გვჭირდება მხოლოდ და ამ შემთხვევაში შეგვიძლია transform ტიპი გამოვიყენოთ. ამიტომ public transform და ამას დავარქვათ spawn point. ან respawn point-ი როგორც გინდათ, მე spawn point-ს დავარქმევ. და ეხა ყველაფერმა რომ იმუშაოს, შეგვიძლია გამოვიყენოთ სპეციალური მეთოდი, რომელსაც ქვია coroutine-ები. ეს coroutine-ები ძალიან გამოგადგებათ შემდეგ და შემდეგაც, იმიტომ რომ მათი მეშვეობით შეგიძლიათ გქონდეთ ისეთი ფუნქციონალები, როგორიცაა delay ან wait time-ი, მსგავსი რაღაცები, რაც ძალიან საჭიროა, ამიტომაც კარგად მომისმინეთ. იმისთვის, რომ coroutine-ები გააკეთოთ, პირველ რიგში უნდა შექმნათ ფუნქცია სახელად iNumerator. აი ესე ჩავწერთ iNumerator, აქ არის. და ეხა დავუწერთ ფუნქციის სახელს, რაიმეს, მაგალითად respawn point. ან respawn obstacle, უფრო ლოგიკური იქნება. ფრხილებს გავხსნით, ფიგურულ ფრხილებსაც გავხსნით და მზად არის ეს ჩვენი iNumerator. რა თქმა უნდა, ეხა უნდა ჩავწეროთ, რას იზავს, რა ბრძანებები ექნება მას. პირველ რიგში, როგორც გითხარით, უნდა შევქმნათ random range-ი რაღაც ციფრების, ხო? ამის ეს მარტივია, პირდაპირ შეგიძლიათ დაწეროთ random წერტილი range და ფრხილებში, რასაც ჩასვავთ, ის იქნება თქვენი range. ამ შემთხვევაში ჩვენ დროზე ვაბავთ, ამიტომ 2 წამს, 2 f-ს დავუწერთ, ეს ნიშნავს, რომ 2 წამს გულისხმობთ და მძიმის შემდეგ მეორეს 4 f-ს. 2-დან 4 წამამდე იქნება, ამის შეცვლად შეგვიძლია უბრალოდ გავტესტავთ 2-დან 4 წამამდე. და ეხლა მინდა რომ ინფორმაცია ამაზე რაიმე კონტეინერში მოვათავსო, რაიმე ცვლადში, ხო? აი როგორც მანამდე ვაკეთებდით, ან float-ებს რო ვაკეთებდით, ხო? move speed-ისთვის და ასე შემდეგ. ესეც შეგვიძლია რაღაც float-ში მოვათავსოთ და პირდაპირ შეგვიძლია აქვე შევქმნათ float-ი, აი წინ, ცოტა წინ დავუწეროთ float და დავარქვათ, არ ვიცი, wait time. ეს wait time-ი უდრის ამ random range. ეს ნიშნავს იმას, რომ ეხა ინფორმაცია ამ ჩვენ range-ზე მოთავსებულია ამ კონტეინერში, wait time-ში, ხო? ეხა როგორც გითხარით, აქ წერტილმძიმე არ დაგავიწყდეთ, როგორც გითხარით, ეს coroutine-ები გვაძლევს საშუალებას, რომ რაღაც delay time-ები გქონდეს, ხო? ამისთვის უნდა დავწეროთ ასე. yield return new wait for seconds და აი ფრხილებში, რასაც მოვათავსებთ, მაგალითად 2 წამს თუ 2 f-ს თუ მოვათავსებთ, 2 წამი გვექნება delay და ამის შემდეგ, აი აქ რასაც ჩავწერთ, 2 წამის შემდეგ მოხდება იმ ბრძანების ინიცირება. თუმცა ჩვენ ესე ხელით არ გვინდა, რომ ჩავწეროთ ავარიისთვის შევქმნით ეს random range, ხო? ამის გამოყენება გვინდა. ინფორმაცია ამაზე, როგორც გითხარით, wait time-შია მოთავსებული, ამიტომ პირდაპირ შეგვიძლია ჩავწეროთ აქ wait time. წერტილმძიმე. კაი, გვექნება ეს wait time-ი და ამის შემდეგ რა გვინდა რომ მოხდეს? ამის შემდეგ გვინდა რომ შეიქმნას ჩვენ სცენაში ეს ჩვენი წინაღობები, ხო? ეხლა ამისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ მეთოდი instantiate
რომელსაც უნდა რამდენიმე პარამეტრი აქ ფრჩხილებში. პირველ რიგში უნდა ჩავწეროთ რის შექმნას ვცდილობთ, ჩვენ გვინდა შევქმნათ ეს გეიმ ობჯექტი obstacle-ი. ამიტომ ჩავწეროთ obstacle აქ. შემდეგ ჩვენ გვინდა რომ უნდა ჩავწეროთ სად ვქმნით, ამისთვის გვაქვს ეს spawn point-ი, ამიტომ შეგვიძლია ჩავწეროთ spawn point position. და ამის შემდეგ უნდა ჩავწეროთ რაღაც როტაცია, რა როტაცია გვინდა რომ ჩვენ ამ შექმნილ ობიექტს გქონდეს. ამ შემთხვევაში ჩვენ არ გვჭირდება არანაირი როტაცია და მოძრაობა, ამიტომაც შეგვიძლია გამოვიყენოთ quaternion.identity, რაც ნიშნავს იმას, რომ როტაცია არ გვექნება, ხო? ორიგინალური როტაცია დარჩება. ეხლა ჩვენი აინუმერეიტერი კი მზად არის, მაგრამ ერთი დეტალი აკლია. მე მინდა რომ ეს ყველაფერი სრულდებოდეს მუდმივად, იქამდე სანამ ჩვენი ლეველი არ დარესტარტდება. ამიტომაც აქ ჩავწერ while loops და მივაწერ while true, სანამ სიმართლეა, გავხსნი ამ ფიგურულ ფრჩხილებს და აი ამ სამ ხაზს აქ მოვათავსებ. შეგვიძლია წავშალოთ. იმას ნიშნავს, რომ მუდმივი ლუპი გვექნება, სანამ ლეველი არ დარესტარტდება, რა თქმა უნდა. კაი. ეხლა იმისათვის, რომ ჩვენი კორუთინი დასრულდეს, მხოლოდ ერთი დეტალი გვაკლია. აქ უნდა მოვიდეთ start-ში და ჩავწეროთ start coroutine და ფრჩხილებში ვწერთ სახელს aenumerator-ის. ამ შემთხვევაში ეს არის respawn obstacle. შეგვიძლია დავაკოპიროთ იმისთვის, რომ რამე არ შეგვეშალოს. ან პირდაპირ ჩავწეროთ respawn obstacle. კიდევ ერთ ფრჩხილებს დავუწერთ წერტილ მძიმეს და შევინახავთ ამ სკრიპტს. აი ყველაფერი მზადაა, ასე შეგიძლიათ შექმნათ კორუთინები და აი ძალიან ხშირად გამოგადგებათ მათი გამოყენება უფრო რთულ თამაშებს რომ შევქმნით. მოკლედ, შევინახოთ ეს სკრიპტი, იმედია ყველაფერი გაიგეთ, თუ რამეა შეგიძლიათ ყოველთვის კომენტარებში დაწეროთ თქვენი კითხვები და შევეცდები გიპასუხოთ. ეხლა დავასეივოთ ეს Ctrl S-ით ან Command S-ით თუ Mac-ზე იმყოფებით. და ეხლა რა გვინდა? ეხლა ეს სკრიპტი ჩვენი respawn-ი რამეზე უნდა მივაბათ, ხო? ამიტომ კიდე ერთი empty game object-ი შევქმნათ, უბრალოდ იმისთვის, რომ ეს respawn სკრიპტი მივაბათ. და აი create empty ამას დავარქვათ, არ ვიცი, game manager-ი, მოდი. და ეს respawn script-ი ჩავაგდოთ ამ game manager-ში, ხო? და ნუ აი ცარიელი ისინი უნდა შევავსოთ ეხა უჯრები, ასე ვთქვათ. პირველი ეს არის obstacle-ი, რომელსაც სადაც საჭიროა ჩვენი prefab-ი ამ წინაღობის, ამიტომ მოდი ეს პირდაპირ ხელს მოვკიდებთ და ჩავაგდებთ აქ. და მეორე spawn point-ი, აი respawn point-ს ხელს მოვკიდებთ აქ იერარქიაში და ჩავაგდებთ აქ spawn point-ში. აი ყველაფერი მზადაა და მოდი ჩავთოთ და ვნახოთ რა ხდება. თუ მუშაობს ყველაფერი. ეს ჩიტია, ნახოთ სად არის ჩვენი spawn point-ები. ნუ პოზიცია გასასწორებელი, მაგრამ თავარი ისაა, რომ აი როგორც ხედავთ, ავტომატურად იქმნება ჩვენი წინაღობები მოდის სცენაში და სანამ აი მე არ მოვკვდები, ესეთ გაგრძელდება და დისტანციაც სხვადასხვაა მათ შორის ეხა, იმიტომ რომ სხვადასხვა დროს გენერირდებიან, აი როგორც ხედავთ და ნუ თუ მოვკვდით ლეველი დარესტარტდება და თავიდან წამოვლენ ეს spawn point-ები. რაც ძალიან კაია. მოდი პოზიცია გავუსწოროთ ეხა ჩვენ respawn points ოდნავ ავწიოთ მაღლა და შევხედოთ როგორ მუშაობენ. ნახოთ სად არიან? ხო, ესე უკეთესია გაცილებით, მე მგონი პოზიცია და ნუ ესეც ასე ყველაფერი მზადაა. შემდეგ ვიდეოში უკვე გავაკეთებთ იგივეს დაახლოებით, თუმცა ამ ჩიტისთვის ასევე რამდენიმე ბაგს გავასწორებთ, უბრალოდ ერთი ბაგია, რომელიც ბაგიც არაა, ერთი ტექნიკური დეტალია, რომელიც აუცილებლად უნდა გავასწოროთ და შემდეგ ვიდეოში ამაზე ვისაუბრებთ და შემდეგ უკვე სროლის მექანიკაზე გადავალთ. მოკლედ, იქამდე კი დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გადაუზიარეთ თქვენს მეგობრებს, ვისაც გეიმ დეველოპმენტი აინტერესებს. მადლობა და დროებით.